სწავლის გაგრძელებასთან დაკავშირებით მქონდა პრობლემა და რეალურად ვიდექი ზღვარზე, ვაპირებდი აკადემიურის აღებას. თუმცა ამ დროს ჩემს ცხოვრებაში გამოჩნდა სასტიპენდიო ფონდი, რომელმაც რეალურად აღმომიჩინა დახმარება. მაქვს საშუალება დავამთავრო უნივერსიტეტი. ყოველთვის მინდოდა პედაგოგობა, ნუ ეს ჩემი ცხოვრების მიზანი იყო და მაქვს რაღაცა იმ გარკვეული ინფორმაცია, რომ სახელმწიფოს აქვს ისწავლე და ასწავლე რაღაცა ეს პროექტი, რომლის ფარგლებში, რაც ყველაზე ჩემთვის რაც ყველაზე მთავარია, გვიფინანსებს მაგისტრატურას. ეს არის მაღალმთიან რეგიონში მასწავლებლად წასვლა, ანაზღაურებაც არის საკმაოდ კარგი და ერთი სიტყვით ჩემთვის არის პრიორიტეტული იმ მხრივ, რომ ერთი მხრივ მექნება კარგი ხელფასი და შევძლებ დამოუკიდებლად ცხოვრებას და მეორე რაც მთავარია, დამიფინანსებენ მაგისტრატურას და შევძლებ, რომ გავაგრძელო სწავლა კიდევ და კიდევ უფრო მაღალ საფეხურებზე.